სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა მშვიდობა თქვენ და თქვენ სახლს მეგობრებო დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ ქრისტემ. სამყარო სავსეა ხმაურით, მაგრამ ყველაზე ძლიერი ხმაური ადამიანის შიგნით ისმის. როცა რწმენა სუსტდება და ეს შიშები, შფოთვა, პანიკური აზრების, შემოტევა ფიქრების ეს დაუპატიჟებელი სტუმარი, რომელიც გონებას არ ასვენებს, არ გაძინებს ღამით. პანიკა მხოლოდ ჩრდილია და სინათლეზე ქრება, მეგობრებო, ქრება სინათლეზე. და ვინ არის ყველაზე დიდი სინათლე, შუქი, მზე? ქრისტე, მეგობრებო. და ჩვენ უნდა ვილოცოთ ლოცვა, რომელსაც 2000 წელი აქვს, ფაფასი არ აქვს ამ ლოცვას, გესმით? უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე ვილოცოთ. ჩვენ როდესაც კარგად ვართ, ხო, მაშინ ესე იგი გვწამს. და როდესაც რაიმე პრობლემა შემოვაშფოთვა, უბედურება, განსასწრელი, გასაჭირი, ჯვარეწერია ყველას და ყველაფერს. და ზუსტად მან უნდა იმ დროს უნდა მიმართოთ, როცა რეალურად გაგვიჭირდება და პრობლემა გვექნება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯვარეწერია ყველას. მაგრამ ცხოვრებაა, ხო, ხანისია, ხანასე ხდება. და ზუსტად მაგ დროს უნდა მივმართოთ ჩვენ ღმერთს. იქნებ გწდის უფალი. მე მესმის რომ ადამიანები ვართ, ჩვენი შფოთვა, ეს ჩვენ გული, ჩვენი განცდები, ტკივილი, ხო, ეს ბუნებრივია, მესმის, მაგრამ სწორედ აქ ვლინდება ჩვენი რწმენა. ეხლა წმინდა მამები გვასწავლიან, მეგობრებო, რომ შფოთი სასჯელი კი არა, გამოცდაა, რომ ასე იგი ადამიანი სიმდაბლესა და ღმერთზე ნდობას მიეჩვიოს. გესმით? რომ ღმერთზე ნდობას მიეჩვიოს. როცა ფიქრები რაღაც ბობოქრობს, ხო, ჩვენ ვიცით, ხო, რაღაცა არ გასვენებს და ერთი აზრი არ გასვენებს, ან შეგეშინია, თქვათ, ხვალინდელი დღის, ის როგორ მოხდება, ეს როგორ მოხდება, ხო, ეს სხვადასხვა ბევრ ადამიანს ჭირს ესა. და რა არის გამოსავალი, მეგობრებო? და წამალი, ასე ვთქვათ. ეს არის ერთადერთი გამოსავალი ქრისტესკენ მიბრუნება, ქრისტესკენ მზერა, სვლა, მიმართვა. ნახეთ, სიმშვიდე არ ნიშნავს რაღაც პრობლემების არარსებობას. სიმშვიდე ნიშნავს ღმერთის ყოფნას გულში, გესმით? რომელიც ნებისმიერ სიბნელეს ანატებს. გახსოვთ ნავში მოციქულებს როგორ შეეშინდა და ვიღუპებით ღმერთო, უფალო, ვიღუპებითო და უფალი როგორ ეუნება მათ. მცირედ მორწმუნე, რატომ შეგეშინდათო, ხო? ნუ გეშინიათო. და გავიხსენოთ ასევე რამდენჯერ ამბობს სახარებაში, სხვადასხვა სახარებაში უფალი სიტყვას ნუ გეშინიათ. ნუ გეშინიათ. ნუ გეშინია. ეს არა მარტო მოციქულებს და მათ ეუბნება, ეს თითო ჩვენთაგას ეუბნება ქრისტე დღესაც, აი აქ 2026 წლის მარტში, აი ახლა არის მარტი, 2026 წელს გვეუბნება, აი ახლა გვეუბნება და დღეს და აი ამ წამს გეუბნება უფალი. ნუ გეშინია. მიმართოთ, მეგობრებო, ქრისტეს, დამშვიდეთ და ვილოცოთ. თქვათ, უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე. ან უფრო მოკლედ, უფალო იესო ქრისტე შემიწყალე. ან კიდევ უფრო მოკლედ, უფალო შემიწყალე. ილოცეთ ყოველდღე. ვინ გვიშლის ჩვენ, ვინ გვიშლის რომ დღეში თუნდაც
ერთი წუთი წარმოვთქვათ ეს ლოცვა. უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე. დიდება შენ და ღმერთო და მადლობა ყველაფრისათვის. იგივე გავიმეორებ. არავინ არ გვიშლის, მე ვიცი და გეტყვით. ვინ გვიშლის? თქვენც, მეც და ყველას. ჩვენი ურწმუნოება, ნაკლები რწმენა, მოდით ასე დავარქვათ და სიზარმაცე, რომელიც არის უდიდესი ცოდვა. რატომ შფოთავს სულო ჩემო, რატომ გეშინია ხვალინდელი დღის? შიში ხშირად ჩვენი ფიქრებისგან ჩდება და ამ პარტავნებით ძლიერდება, გესმით? გონია რომ ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული, მაგრამ სინამდვილეში ღმერთზე ვართ მიბმული, ასე თქვათ, ხო? უფალო, შენ იცი ჩემი სისუსტე. ეს ფიქრი მაწუხებს, ტანჯავს, მჭამს, არ ვიცი კიდე, ხო, როგორ დავარქვა. მაგრამ მე აღარ ავყვები მათ. ჩუმდები რომ შენი ხმა გავიგონო. სიჩუმეში თითქოს მეკითხები, მენდობი? გესმით? აი სიჩუმე როდესაც აი გაჩუნდით, ნუ შფოთა, ნუ რაფერს მოიტყვით, არაფერი საერთოდ გაჩერდით. ცოტა ხანი მაინც დაელოდეთ 5-10 წუთი. და უფალი არ დააყოვნეს და თქვენ გაიგებთ, გულში გაიგებთ. ისეთ რამეს, რომ ამას მეორედ ამას ვერ ახსნით, გესმით? სიტყვით ვერ ახსნეს ადამიანი. სიჩუმეში გეუეუნება, გეკითხება ქრისტე, მენდობი? აქ არის ზუსტად ჩვენი რწმენა, მეგობრებო, აქ არის აქ ვლინდება ზუსტად, აბა მე როცა კარგად ვარ და ესე იგი საჭმელი მაქვს, სასმელი მაქვს, ფული მაქვს, სამსახური მაქვს, მანქანა მაქვს, ბინა მაქვს, ესე იგი ყველაფერი მაქვს, რა თქმა უნდა მორწმუნეც ვარ და ესე იგი რა ვიცი, კარგად ვარ. აბა რეალურად გაგვიჭირდეს, რეალური განსასწრებლის პრობლემის წინ დავდგეთ. მერე ვიქნებით კიდევ ასე ქრისტეს მიმართ, თუ სხვადასხვა საშუალებებს მიმართავთ. ამაშია საქმე. მეგობრებო, ყოველი სუნთქვა ეს არის უდიდესი საჩუქარი, გესმით? აი ამოსუნთქვა და ჩასუნთქვა, ხო? ეს არის უდიდესი საჩუქარი და ამავდროულად უდიდესი სასწაულია, რომელიც ჩვენ ესე იგი ეს უკვე ეს ასე არის საჭირო, ხო? კიდე ერთი დღეც გათენ და წავალ ავდგები, ესე იგი დავიბა, ნიქ შევჭამ, წავალ სამსახურში, მოვალ ისე იგივეს გავგე და ასე მაგრამ ჩვენ მიჩვეულები ვართ უკვე და ესე თქვა კაცოდ გავკადნიერდი და გონია რომ ეს ასე უნდა იყოს. და ნახეთ, რამდენი სოფლოში რამდენი ადამიანი გარდაიცვლება, რამდენი ადამიანს ვერ იღვიძებს დილით. ყველა ჯვარი წერია, მაგრამ მე საუბრობ იმას, რაც არის რეალობა. და არავის კი არ ვაშინებ და პირიქით, ეს არის წამალი. როგორ შეიძლება რომ რაღაცა შენ ესე იგი გეშინოდეს? კიდევ ერთხელ ვიტყვი, ნუ გეშინია, ქრისტე გეუბნება. და წარმოიდგინეთ, ჩვენ ყოველდღე ვიღვიძებ და ცოცხლები ვართ. და ყოველი დღე, თითო დღე არის უდიდესი საჩუქარი, უდიდესი წყალობა ქრისტეს, წარმოიდგინეთ და ჩვენ როგორ კარგავთ ხანდახან დღეში ესე იგი 3-4 საათი რაღაც უაზრობებში, ხო? ტელეფონზე და კომპიუტერზე თამაშებზე და უბედურობებზე აღარ ვსაუბრობ. ხო, რაღაც სხვა რაღაცეებში ვატარებთ და წარმოიდგინეთ როგორ მიდის დრო. მიდის კი არა, რა ვიცი, მიფრენავს და რა დავარქვა არ ვიცი, ხო, აი ამისა რომ ესე იგი თვეები გადის როგორც კვირადღეები, ხო? და წლები გადის როგორც თვეები. ერთი წელი ამის გადის როგორც ერთი თვე. და დღეებზე და არ მაქვს საერთოდ საუბარი და ჩვენ რაში ვხარჯავთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ერთში ვცხოვრობ, გასაგებია, ოჯახი ვყავს, სამსახურია, ჩვენ პასუხისმგებლობა გვაქვს, ჩვენ ვალდებულება გვაქვს, ჩვენ
უნდა ესე იგი გავზარდოთ შვილები, დიშვილები, არ ვიცი, ბიძაშვილები, მაგრამ კიდევ ერთხელ მეგობრებო, არავინ არ გიშლის ხელს შენ, მე და არავის რომ გამოვნახოთ ესე იგი დღეში 2-5 წუთი, 10 წუთი და რომ ვილოცოთ იესოს ლოცვა რომ ვთქვათ. ფსალმუნი წავიკითხოთ. დღეში ყოველ დღეს აუცილებელია სახარება მაქვს მე არღზე თქვენ იცით, შევძანდით, მოусმინეთ თავისი გამარტებებით, რამოდენიმე სხვადასხვა წმინდა მამის გამარტებითა სახარება. მოусმინეთ თითო თავს. ილოცეთ 10 წუთი დღეში, ვინ გიშლის ხელს? და შიში გაქრება, მეგობრებო. შიში გაქრება, ნელ-ნელა გაქრება. ჩვენ უცებ გვინდა ყველაფერი და ეხლა აი ესე თქვა პრიმიტიულ მაგალითს მოვიყვან, ადამიანი როდესაც მიდის ამა თუ იმ სპორტზე, როდესაც შევა, ის ხომ არ ახსევს, არ ხდება რაღაცა პირველი რანგის ან პროფესიონალი ან ასე შემდეგ არ ხდება, ხო? ის ნელ-ნელა სწავლობს და დამოკიდებულია ის როგორ ვარჯიშობს. ასევე ჩვენს მივარჯიშოთ. ლოცვა რა არის? ვარჯიშია. გნებავთ, თუ გნება ვარჯიშია, ამიტომ ვილოცოთ. დავიწყოთ, ნელ-ნელა დავიწყოთ, მაგრამ დავიწყოთ, არ გადავდოთ. აი ხა ამას რომ მოусმენთ და რომ ჩაკრება ეს ტელევიზორი თუ რა ქვია, კომპიუტერი თუ რაციც უყურებთ, მობილური და გააგრძელებთ, თითქოს და ცხოვრება გააგრძელდება, მაგრამ არა, აღარ გააგრძელო. აი მორჩება თუ არა ესა, დავამთავრებ ყურებას, დაიწყე იესოს ლოცვა. თქვი აი 3 წუთის განმავლობაში ილოცე იესოს ლოცვით. ან 2 წუთის განმავლობაში მაინც. ოღონდ არ გადადო, გესმით? არ გადადო. ხვალ თუ გნებავთ იგივე დროს, ან აი 12 საათზე, 3 საათზე, ხო, შვიდის ლოცვა არის, ასევე ჩვენ ვიცით, რომელიც ჩვენმა უწმინდესმა დაადგინა ღმერთმა ნათელში ამყოფოს მისი სული და ერთი სიტყვით დაიწყეთ მეგობრებო, არ გადადოთ. ეხლა შემოგთავაზებთ რამოდენიმე მოკლედ წმინდა მამები რას ამბობენ შიშზე, შფოთვაზე, პანიკურ შემოტევებზე, ფიქრებზე, აზრებზე და ესე იგი რო არ გასვენებს და საერთოდ რა არის ეს შიში. წმინდა ანტონი დიდი, სადაც ღმერთია, იქ არ არის ბოროტება. ყოველივე რაც ხდება, ღვთის განგებით ხდება. თუ ამას ირწმუნებ, შფოთი დაგტოვებს. იოანე ოქროპირი ამბობს, მეგობრებო, არაფერი ისე არ აღადგენს სულის სიმშვიდეს, როგორც ღვთის ნებაზე მინდობა. ნუ გეშინია ხვალინდელი დღის, რამე თუ ღმერთმა შენზე უკეთ იცის, რა გჭირდება. ღირსი სერაფიმე საროველი ამბობდა რომ მოიპოვე სულიერი მშვიდობა და შენს ირგვლივ ათასობით ადამიანი გადარჩება. შფოთი, მეგობრებო, დაიმახსოვრეთ, მტრისგანა. ვინ არის მტერი? ადამიანს, კაცობრიობას ერთადერთი მტერი ყავს, ეს ეშმაკი, სატანა, ხო? სიმშვიდე კი ღვთისგან. ნიკოლოზ სერბი, შიში მხოლოდ იქ იბადება, სადაც რწმენა აკლია. ვისაც ღმერთი სწამს, მას არაფრის ეშინია გარდა ცოდვისა. აი, წმინდა პაისი ათონელი, როდესაც ადამიანი მთლიანად მიენდობა ღმერთს, ღმერთი მასზე ზრუნვას იწყებს. ღმერთი მასზე ზრუნვას იწყებს უკაცრავად. მაშინ შფოთი ქრება და მის ადგილს ღვთიური ნუგეში იკავებს. ეხლა ბრძოლა ფიქრებთან და პანიკასთან. ეფრემ ასური, ბოროტი აზრები გავს მგლებს, რომლებიც ცდილობენ შენს შეშინებას. ნუ დაუწყებ მათ თვალიერებას, მიექეცი ლოცვისკენ.
მიმართეთ ქრისტეს, მიმართეთ ლოცვას. წმინდა ისაკასური, თუ შენი გული შფოთავს, იცოდე რომ მასში ამპარტავნებაა ჩაბუდებული. სიმდაბლე არის ერთადერთი წამალი შიშის წინააღმდეგ. წმინდა იოანე კიბის აღწერელი. აი ახლა გუშინ იყო მისი ხსენების დღე, ხო? დიდი მარხვის მეოთხე კვირას. ვინც შიშს დაამარცხებს, მან უკვე გაიმარჯვა სიკვდილზე. შიში არის ბავშვური ჩვევა სულისა, ხო, რომელსაც ღმერთი აღარ ახსოვს. წმინდა პორფირი კავსოკალიველი, მეგობრებო. ნუ ებრძვით ბოროტ აზრებს პირდაპირ, ნუ ეუბნებით მათ, წადით, უბრალოდ უგულებელყავით ისინი და უგულებელყავითო ისინი და გონება ქრისტესკენ მიმართეთ. წმინდა აბროსი ოპტინელი, შფოთი არის სულის უძლურება, ილოცე, მოკლედ, უფალო, შენ უწყი და შენ განაგე ჩემი საქმე. მიმართეთ, ესაუბრეთ ღმერთს, ქრისტეს. არ უნდა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მაღალ ფარდოვანი წერილობით მიწერა და ასე შემდეგ, რაღაც დიდი სიტყვებით. არა, გულით მიმართეთ, თქვენი სიტყვებით მიმართეთ, ესაუბრეთ მას, ხშირად ესაუბრეთ. ხატი გააქვთ, ხატი არის, ხატი არ არის, ისე ისაუბრეთ. ხო? მას ესმის, ის ღმერთია. შიში ეშმაკისაა, მეგობრებო, სიყვარული კი ღმრთისაა. სადაც შიშია, იქ სიყვარული, ესე იგი აკლია და ქრება. და აი ეგნატე ბრიაჩანინოვი ამბობს, რომ არ არსებობს იმაზე დიდი უგუნურება, ვიდრე შიში, იმისა, რაც ჯერ არ მომხდარა, გესმით? ჯერ არ მომხდარა და რატო გეშინია, რატომ შიშო? იქნებ რა ხდება? იქნებ აი ეს არა საჭირო, ღმერთი არის ახლა. ღმერთი არის და ის არის ჩვენი, ის არის წყარო სიცოცხლისა, როგორც თვითონ ბრძანებს უფალი, მე ვარ სიცოცხლე, მე ვარ აღდგომა, მე ვარ ჭეშმარიტება. და შენ არ ენდობი მას? მარტო სიტყვით ენდობი და მარტო რაღაცა იქ გარეგნულად? სადა მაშინ ჩვენი რწმენა? აქ ვლინდება ჩვენი რწმენა. ამიტომ გააგდეთ, ნუ ფიქრობ. არ იფიქროთ, როდესაც თქვენ ფიქრობთ, ხო? აი ასეთი არის, ხო? როდესაც თქვენ ფიქრობთ იმაზე, ის იზრდება, აი ესეთი ხდება, უფრო დიდი ხდება და მერე ის შემოგიტევთ უკანვე. ამიტომ ნუ ფიქრობ და ის გაქრება. ნუ ფიქრობთ, ახლა მეტყვით, ნუ ფიქრობ, კარგია, როგორ არ ვიფიქრო, არ შემიძლია რომ არ ვიფიქრო, მაგრამ აი როდესაც ფიქრობთ ზუსტად შეცვალეთ და თქვით, უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე. კიდე მოგივიდათ აზრი, კიდე იფიქრეთ. დღეში მილიონჯერ მოგივიდათ აზრი, მილიონჯერ თქვით იესოს ლოცვა. უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე. და ნახავთ, შედეგს დაინახავთ. მეგობრებო და მოისმენეთ და ესე იგი რომელიც ტანჯავთ ეშმაკი, ხო და ამოისუნთქეთ. იმიტომ რომ ფიქრე ამაზე არ შეიძლება, მეგობრებო. ჩვენ უნდა ვიფიქროთ, საცალია ჩვენ მაგაზე ფიქრი, რაღაც უაზრობებზე, რომელიც არ მოხდება არასოდეს, მაგაზე ფიქრობთ, გესმით? და რაზეც უნდა ვიფიქროთ, იმაზე არ ვფიქრობთ. ქრისტეზე უნდა ვიფიქროთ. აზრები, გონება, გული ქრისტეს უნდა იყოს. და უფალი მოვა, რა თქმა უნდა. და ვიზია ქრისტეზე, ესე იგი დიდი ან ძლიერი ვინმე არის ამ თელ სამყაროში? რა თქმა უნდა, არა, ის არის შემოქმედი, ის არის ღმერთი. მაპატიეთ ცოტა ემოციებისთვის, მეგობრებო, რა ვქნა, ასე სხვანაირად არ გამომდის, როგორც გამომდის, ისე გამომდის, ცოტა ემოციურად და შენდობას თხოვთ. მაგრამ მინდა რომ ესე ვთქვათ, ეს მთელი გულით რომ გითხრათ, ასე ვთქვათ, აგიხსნათ და გადმოგცეთ და ამავდროულად მარტივი ენით.
რომ ვისაუბრებ. ეს იყო ძალიან მოკლედ, მეგობრებო, აი შიშებზე, ფოთოლებზე და ასე შემდეგ და აუცილებლად, აი ახლა ჩვენ ვამთავრებთ, როგორც კი დამთავრდება, აუცილებლად 2 წუთი, გესმით? 2 წუთი, ანუ 120 წამი. 120 წამი. თქვით, როგორც კი დამთავრდება, უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე. ხო ნელა, უჩქარებლად, მთელი გულით. აი 2-3 წუთის განმავლობაში თქვით, ხვალ ისევ გააგრძელეთ და ასე შემდეგ. ღმერთმა მოგცეთ ძალა, თქვენც, მეც, ყველას დაგაძლიეროთ და ყველაზე მთავარი მეგობრებო, დავრჩეთ ქრისტეს მიმართ ერთგული. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. გაიხარეთ და ყველაფერი კარგად იქნება. რამე თუ ჩვენთან არს ღმერთი, არს დაიყოს.